მოგესალმებით, ეთერშია კაცების შოუ. ოფიციალური ნაწილი დავამთავრეთ და ისე რა შევით. პირველი გადაცემის მე რა გამოხმაურება იყო? პირველი აღდგენილი გადაცემის მე. ნორმალურად. ძირითადად ისეთი, გავიდა უკვე. იმას ხო ჯობია, რა საშინელება იყოს. არა, კი, მეორე ჯობია. ასე რომ მე კმაყოფილი ვარ. ეს ვიღაცა რო ხდება და რო ელოდები რომ რაღაცა გითხრას და ის თქვენ არ იწყებთ ისე? ყველა ცუდი რა, ეს ვიღაცა რო ხდება ერთი წელია რო არ გასხდება, აი მე სუ გიყურებ. მადლას ეს არ გიყურებ და ესე იგი. მე ვიყავი ბაკურიანში. შეხოს ბაკურიან შემოდგომობით დადიღალ. რა ხდება? თოვლი არის. ძალიან ლამაზია შესასვლელი ბაკურიანში. მე მანქანა დასრიალდა და ვეღარ გავაგზავნე და წამოვიდი. სასრიალოთ იყავი ბაკურიანში. მე ვიყავი გურიაში. ძაღლი ნახე თილს ჭამდა. მართლა თან როგორც ის ტეხავდა და ჭამდა. პირით თუ სატეხით? პირით. სატეხი დაკარგვია. და ესეო. მოიცად, გურიაში ყველა ძაღლი თხილს ჭამს თუ ეს უნიკალური ძაღლი? არა, მეზობლის ძაღლი მაგალითად უფრო მანდარინს. მართლა? ეს გადავიღე და გავა YouTube-ზე და ის, ნუ კიდე ჩასასვლელი ვარ. მანდარინს ქნის. მანდარინს ეხარ ჩასასვლელი? მანდარინს ქნის და ჭამს ძაღლი. მართლა იმას არაკეთებს ხელს რომ ჭერდა წენი რომ ის. ანს. მე ვიყავი გუდაურში. არ დაცურდა მანქანა. ისრიელი ძულებული იყავი შენით გესწრია. ჩემით მესრიალა და ფეხი მეტკინა. მე უნდა ვთქვა სად ვიყავი? კი. მე არ საერთში. ისე არ სადრო აი დიღომსაც არ გავცელი ვარ. რა ხდება დიღომში მართლა? ბიჭო, რა ვიცი რა. პარაფერი სიმშვიდია, კარგად ვართ. მარშრუტკები აღდგა გვიხარია. ქალაქს მოწყვეტილები არ ვართ, ისე ძაან. ელებურად რა. დიღომი ჩქეებს როგორც ის. კი, დიღომი რო ღამის დიღომი არის ასწაული. ღამის ცხოვრება დიღომში რო არის, არ ვიცი, ნუ რა, ლას-ვეგასი და დიღომში ღამი არ არის. დიღომში არის მწუხარი. რა შეიძლება ჩვენ რუბრიკებს ტრადიციულად სცენარისტებმა მოგვიმზადეს თემები, მაგრამ სანამ ამ თემებზე გადავალთ, ერთი სიახლე გვინდა რომ გითხრათ. ჩვენ გვაინტერესებს აი ზუსტად იმ თემებიდან გამომდინარე რომ გიყურეთ, ვერ გიყურეთ და ვერ გავიგეთ ვინ გიყურებს და ვინ არა, მაგრამ ყველა გვეუბნება რომ გიყურეს. გვაინტერესებს ვინ არის ჩვენი მაყურებელი. ხო, ყველა გვაინტერესებს, თუ მარტო მე ვარ ესეთი აჟიტირებული. მეც მაინტერესებს. ძალიან კარგი, ჩვენ გვჭირდება ერთი მოხალისე თქვენგან. რომელიც გამოსვლის შემდეგაც უბრალოდ შევადგენთ რაღაც სტატისტიკას და ესე ვაპირებთ რომ ყველა გადაცემაში შევადგინოთ სტატისტიკა და მე რაღაც საშუალო გამოვიყვანოთ როგორია ჩვენი მაყურებელი. სურველი თუ არის რომ ხელი ეხან ახლა როგორ შეიცვლება სურათი ჯილდო გვაქვს კიდე რა. გთხოვთ მივესალმოთ, მობრძანდით. აქ სკამი დაგჭირდება და მიკროფონი. კამი და მიკროფონი დაგჭირდება აუცილებლად. შეგვიძლია ხელის მიკროფონი. მობრძანდით. გამარჯობა. პირველ რიგში ვთქვა რომ ორი ადამიანი ამ ოთხიდან მეც აქ ვარ, აირჩიო რომელიც უნდა შეადგინოს სტატისტიკა, ანუ ისე რო არ იყოს რომ ჩვენ რაღაცა ეს და ეს. გიორგი და დათო, მიბრძანდით. ეს და ეს და ეს და ეს დარჩნენ? ხო. სალამ შვიდობის. შენი ესა ვარ მე? შენზე ისო, ხო? ჩემზე ეს მაინც თქო. შენ დაუსი შეკითხები, მე ჩავიწერ. რა პარაზიტი კაცია. მე კარგად ვკრიფავ, ხო იცით? ანრი პინდაპირ ესე ჩავწერო. ბაბუასაც ანრი ქვია? არა. პირველი ანრი ხარ თქვენ გვარში. მოდი ანრი პირველს. ანრი. რა გვარი გძანდებით? პაპას ქუა. პაპას ქუას კთი წერტ. კ. ერთი წამით უნდა შევასწორო. პაპას ქუ. ამოგიგდები. ამ
მოგვა ამოგი თუ დაწყლარდით გეთ ვიღე ამოაგდო ანრი პირველი პაპასკუა გაგძელე გიორგი ეს ჩაწერილი მაქვს მე მაინტერესებს ჩვენი მაყურებელი რა სიხშირით იპარსავს წვერს ერთი თვეში ერთხელ თვეში ერთხელ ეს თებერვალშიც და დეკემბერში ნაკიან წელიწადში არ ანუ წელიწადში 12-ს ჩავწერ და შეგეძლებათ მე ზოგიერთ თვეში ორჯერ გაიპარსო ორი და ის წელიწადში ჰოროსკოპით რა ხართ კურო მოგწონთ ავა რა მაშინ ჩავწერ კმა ყოფილი კურო კარგი შეყვარებული თუ კაც კი რა ქვია ზაზუკა რა ქვია ზაზუკა მე აღარ მინდა ამასთან ლაპარაკი აი მოდი მოდი ისე მოდი ნახებული მოუნდა ზაზუკა აგი აი ყველა და კარგი გემოვნება ნუ გადავავლე თვალი დაგვას იმ წუთში რაღაცა ვიცი რა დემოკრატიული გადაცემა გო სხვაგან ვერ მიდიხარ ხო ვერ პრინციპში მე მგონი სტატისტიკა შეივსო ხო კარგი სტატისტიკა გვაქვს ხო რა ვიცი ვერ გეტყვი დიდი მადლობა უთხრათ ამ ადამიანს დიდი მადლობა კარგი, მოდი გადავიდეთ თემებზე, რომელიც აქ სცენარისტებმა მოგვიმზადეს და ეს არის კონსტიტუციის რა, ანუ ეს კონსტიტუციის ცვლილებებზე, რაც თავი მახსოვს, მიდის ამ კონსტიტუციის ცვლა. ბევრ რაღაცას ვიგებთ ახლა. კონსტიტუციაში თურმე 8 წლის წინ შეიტანეს ცვლილება, რომელიც მე პირადად არ მახსოვს, იმიტომ რომ არ მაინტერესებდა. და ეხლა რომ მიდის თურმე რომ ეს არ შეიძლება და როგორ შევიტანეთ ეს წინასწარო ვიცი და ეხაც არ გაინტერესებს და ამატეგეთ ეხა უკვე მაინტერესებს ხო არა ეს მართალია ჩვეულებრივი ადამიანები არიციან კონსტიტუცია ხო და კონსტიტუცია რომ ყველა ადამიანმა ისწავლოს ჩვეულებრივად და შენგონია დეპუტატმა იცის რომელი დეპუტატი ჩვეულებრივი ადამიანია არის არავინ არ იცის კონსტიტუცია დეპუტატს არც ევალება გიორგი. იცის ვახტანგ ხმალაძე, მაგან დაწერა, მაგრამ მე იმდენჯერ შეცვალეს, რომ მაგანაც არ. ეგეც ვეღარ ცნობს. ხოდა ვასწავლოთ ხალხმა რომ ისწავლოს, თუმცა სწავლა კონსტიტუციის რთული რაღაცა ჰიმნი ძლივს ისწავლეთ, რა წელი სწავლობდით. და მე გეტყვი, იმისთვის რომ კარგად დაიმახსოვრო რომ კონსტიტუცია უნდა გავლექსოთ. და ესე ჩაარიხინებ არსენასავით რა. მელოდიაზე თუ დავდებთ რამეზე და სიმღერა იქნება ვაფშე კარგია. რესტორნებში რომ იმღერებენ, კონსტიტუციას შეუბენ. არა, ნაწილ-ნაწილ უნდა იყოს, ერთი ეს მუხლი იმღერე რა. ისე ზაურის და მანანას ეძღნებათ ოჯახური უთანასწორობის 93 პრიმა მუხლი და რაკატა დუკატა ზაურზეინი. გალექსიის ერთი უპირატესობა კიდე რომ იოლად აღარ შეცვლი რა რითმა უნდა. კი, ისე კი აღარ შეცვლი. გამო პარლამენტის პოეტი და ისო ქუთაისი აქ ერითმება და ბოლნის და ერთ-ერთი შანსია თუ გადავიდეთ ბოლნისში. სერიალად რო გადავიღოთ. კარგი ხო ლათინო ამერიკული უღალატებს თუ არ უღალატებს და უცოდ ერკვევა რომ უღალატის უფლება არა რა მუხლით უღალატებს ხოსე ალბერტო ვიღაც მამიდამის თუ რა როგორც არის მაგათთან რა ვიღოთ კი ერთ სეზონში ისწავლის ყველა მე მგონი მორბენალის ტრიკონი შეიძლება დაუშვა მუხლი ესე და კიდე შეიძლება ის რომ მოგვდის 1000 უაზრო SMS-ი ტელეფონზე. მოგვიდეს კონსტიტუცია. ო, 25 მუხში ცვლილება. კი, ან ყველა SMS მიიებას რა, თქვენ ანგარიშზე დარჩა 2 ლარი და მე 80 მუხში ცვლილება. კი, ეგ არ მირჩევნია ვიღაც პინგ-პონგის ბურთები რომ მეიღო მაღაზიამ. მიიღეს მაგათ. თელას ის. ჯერათ ვარ გამოგიცავს. ან სიგარეტის კოლობზე მოწევა მომკლავსო, მივხვდი რომ მომკლავსო. დააწერე რა ერთი მუხლი რა. კი, ეგეთ შეიძლება. კიდე რამდენი მუხლია?
მე როგორც მახსოვს არის 109 მოხლი და 37 შესწორება შეტანი. ეგშენი? არა, ის თვითონ მოხლი ისე 109. აა 109 არის. აჰა. მე არ დავუმატებ. 109 რა გვაქვს? როცა თითო 109 გვაქვს ქართული სირცხვილი. არა, ის 309 არის, მოდი. 109 არაფერი არ აქვს. Ну, იმ 309-ში გვაქვს. ეხა შესწორებები ზამბები. კიდე მაგარი რამე მოვიფიქრე. სამაშუტო ტაქსებს ნომრების მაგვრად რომ მუხლები დავაწეროთ და შინაარსით მივხვდეს ადმინს. ოჯახურმა ძალადობა მჭამოია რა. არა ჯერ დილიდან ველოდება. მოდი მე მგონი გადავიდე შემდეგ თემაზე. შემდეგი თემა არის პრეზიდენტის თემა. შემოდგომაზე იქნება არჩევნები და უკვე დაიწყო ლაპარაკი რომ პრეზიდენტი ვინ უნდა იყოს და რაღაც უკვე რაღაც ლაპარაკები არის და ჩემი აზრით თვითონ შეცდომა არის. ვინ იყოს არა, უკვე დაიწყო ლაპარაკი რომ ეს არ უნდა იყოს. მაგასანია. ვინ უნდა იყოს ახლა შეთანხმდება. დანარჩენი 4 მილიონ ნახევარს აქვს. მაგასანია. ჩემი პრობლემა არის. მარტო ერთხელ სანა შანსი. ვისაც ახსაკის უწყობს. ჩემი პრობლემა ის არის რომ პირდაპირ ვიწყებთ ვიღაცით კანდიდატურის განხილვას და მეორე ამას მოყვება ბევრი პროტესტი და მე მგონი ჯერ რაღაც კრიტერიუმები უნდა ჩამოიწეროს როგორი უნდა იყოს საქართველოს პრეზიდენტი და მე მივასადაგებ პირდაპირ რა ესეთ ადამიანს ვიპოვით და პრობლემა არის შეიძლება არც უნდოდეს მაგრამ მოუწიოს საქართველოს პრეზიდენტი უნდა იყოს ნებისყოფიანი ადამიანი მე მგონი რომ იტყვის რომ ერთი კვირა აღარ სვამ უნდა დაიეროს ხუთი დღე მაინც არა არა ერთი კვირა ისეთი ახალ წლამდე არა სვამ მე 1-2 კვირა კი რა მაგრამ ცოტათი უნდა იგინებოდეს კიდევაც მე მგონი რა ქართველი კაცი ხა რაღაც აი ესეთი ბოლომდე რო არ იგინება ისე ხმაგის ხო რა ნატო და თქვენი არა არა სამიტიდან როგორ უნდა მანდაც რა უნდა იყოს იცი რაღაცა იუმორი უნდა ქონდეს ჩადებული რა თქვენი ჩდილო ატლანტიკური უკან უნდა ქონდეს ხაზი ისე ამით ოპონენტებს აჩვენებს რომ რაღაც ხაზის არ გადაგვეთ თემაზე 14 თებერვალი ახლოვდება. სიყვარულის დღეა და მე მგონი კარგი იქნება რომ ხალხს ურჩიოთ რა ვითი დაკავდნენ. არა ხო როგორ მიულოცონ გოგონებს ეს დღე და თავის შეყვარებულებს ოჯახის წევრებს და ასე შემდეგ და გოგოებსაც ურჩიოთ რომ როგორ მოიხსნენ რომ შემდეგ წელს ისევ 14 თებერვალი არ იყოს მათთვის და უკვე გათხოვდნენ და მე მინდა მივმართო შარშან ვინც იყო ჩემი корпуსის ქვემოთ მოსული 4 ბიჭი. თრალი და ვიღაც გოგოს უმღეროდა. ის გოგო შარშანძინ გადავიდა. წელს გადავიდა ნამდვილად და შეუძლიათ აღარ შეწუხდნენ და მიბრძანდნენ ფალიაშვილის თხარ. ამასთუ მაგა корпуსიდან ვიღაცა, უი ჩვენთან გადმოვიდა. რუარ დაიზარა და მისამართიც რო გაიგო. ასე ეგ რომ გამეგო, გამერ გარკვევით რომ ემღერათ რამე სიმღერა, მაშინ შეიძლება შეიძლება არც გადასულიყო ის გოგო ფალიაშვილის 19-ში. ხო, ეგეთ შეიძლება. კარგი, მოდი იმას ვქნათ, რა ქვია, გადავიდეთ ჩვენი გადაცემის შემდეგ ნაწილზე. ჩვენი გადაცემის შემდეგი ნაწილია. კიდე ერთი მაყურებელი უნდა გამოვიყვანოს. არა, ამჯერად ჩვენ გადაცემაში როგორც ყოველთვის სტუმარი ყავს მეორე ბლოკში, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ვახო სანაი. კარგად, თქვენ? კარგად, გილოცავ. ბაშვები სათხარ გადაგურია სიზმრები. გილოცავ ეთერს. პირველი ეთერი გავიდა. ნახრა, როგორ მიდის შენი გადაცემის ამბავი? კარგად, კარგად. კმაყოფილი ვარ. არ გიყურებია პირველი გადაცემის თუ? არა, ისევ ток შოუა. იცი? არა, არა. ჩვენ შევიკრიბეთ ყველანი და ერთად უყურეთ და ძალიან ასამბლეა. რომელ ახსია? რომელ სტუმარი მოგეწონა? ორი. პირველი. ჩვენ როგორც წინადადება გვაქვს რომ რაღაცა განსხვავებული მოვიფიქროთ ისეთი ნუ ჩვენ ამ არხზე გავდივართ და ისე გულ შეგაიმო მოდი ეს პირველი გადაცემა კარგი იყო მითხარით იდეები და შევიტანოთ დებატების ფორმატის ხო იქნება რაღაც ხო კი არა ეგ იქნება ხო
თან უნდა მიდიოდეს ხალხი რეკავდეს რომ ვეთანხმები და ჩაიგდოს ენა რა რომლისკენ არის რომ მიხვდე რა უფრო ადამიანურად ერქვას ეხა ვეთანხმები ხო ვეთანხმები და არ ვეთანხმები ამ პოზიციას ქართველი ხალხი ეგრეა წავიდეს მანდე ან მაშინ ჩაიგდოს ხალხი გასაგებენაზე რო იყოს ხალხისთვის გასაგებენაზე რო დაიყონ ხო არის რაღაც იცით რა თქვენ ეხლა არასდროს იძახით იმიტომ რომ თქვენი ინტერვიუ სადაც აი ამას იძახთ 3 წლის წინ და ხო არის ესე უნდა მიმართოთ პრინციპირო მიმართო რა. ასე არ არის. არა, ამ კამერის გემო იყო. უთა რა შტერია. ეს კაიდია, ანუ ეს სიგნალი იქნება ხმის რეჟისორის და ეგრევე გაუთიშავს რა. და თან რა არის ლაპარაკით რო არ კონდეთ დებატები? ანუ პირდაპირ ფიზიკურად რო გაუსწორდნენ ერთმანეთს. არა. ჯერ აშკარად უფრო რეიტინგული იყო. კი, კი. ოღონდ გადაცემის დროს ერთმანეთი გადაკოც. დიდხანს რა, 15 წუთი. რო აგინონ ერთმანეთს. ეგ არის, ეგ არის ფორმატი, ხო? ითვალისწინებს ფორმატი. შენ ვიყავით თითქმის ყველა არხზე, ხო? თითქმის. შენ რო ერთის თან მოკლეთ რო თითეო დაუშვათ მიუყვეთ იქიდან ზედან. ზერო დაახასიათო ერთი სიტყვით. ერთი წინადადებით და მოკლეთ. სახასიათო რა იყო ყველა ხო განსხვავდება ხა ეს არხები. ხო. მე რე თქვათ რუსთავი ორი, მე პირველი არხი და ბოლოს იმედი რა თქვა. პირველ არხს ვერ იხსენებს. აი მე. არა, რაღაცა გაახსენდება. აი ყველაზე ისეთი რა იყო რა მიხვედი არხზე სამუშაოდ და აი პირველი რაღაც სამი დღეა და პირველი არხს თვალში გეცემ. აი რაღაც სითფო მეგობრული ურთიერთობა რუსთავერზე ოპერატიულობა და აი პირველ არხზე ლოგო. ლოგო გახსოვს. წარუშლელი შტაბეშილება მოახდინა. და აი ხო შეთ ბოლოს კარგი ლოგო. ჯერ იყო ა მეც. ჯერ იყო ესეთი. რო გითხარ და მე მოღუნეს ცოტა. და ეხაც ეგეთია მოღუნე. ლოგოზე ლაპარაკობ ეხლა შე? არა და შენ მოსანა. მე ლოგოზე ვლაპარაკობდა, ნუ როგორც გიდათ ისე ესე იყო და ეხა ესე. შენზე პრინციპში ხო სიმართლე გითხრა, მეც და მე მგონი არავის უთუმეტეს მაყურებელი. მაყურებელი. ხო, სულ ხედავთ ток-შოუში და ესე იგი სულ ამ პოლიტიკურ საკითხში, სულ ხან ვინზის შენ გვერდით, ხან ვინზის და რა თემაზე ლაპარაკობენ. ჩეულებრივ ცხოვრებაზე გვაინტერესებს შენ, ანუ აი რა. რას აკეთებ, როცა ток-შოუ ხარ მიგყავს? გეგმა ток-შოუ. მაშინ კონკრეტულად გადავალ კითხვას. მანქანა ყავს? არ ვიცი დარება. და არც ვარ დაინტერესებული. არა, მანქანა თუ ყავს. არა შესაბამისად არ მყავს ახლა. დარება თუ საშუალო. ეს ისე გეღიდა მანქანა. მაშინ ცოტა ისეთ გეძა რა მუსიკას უსმენ. არა, რასაკეთე მართლა დავისვადროს რა სპორტით ხარ დაკავებული? ფეხბურთი მიყვარს. თამაში თუ ყურება? ყურებაც და თამაში. სკალათბურთი, ჩოგბურთი, ყურება და თამაში. შვილები მყავს და ვერთობი მათთან ერთად. ყურება და თამაში. ყველაზე კარგად რომ თამაშობ, კალათბურთს, ფეხბურთს, ფეხბურთს და ჩოგბურთს. გიორგი ფეხბურთს თამაშობს. გიორგი შემოუხტი ის მეკარია ამასთან ფეხბურთს. როდის? და რაკენი. მოვიგეთ. ერთით-ერთი დამთავრდა, რა გვაწყობდა ჩვენ. მოიც როდის იყო? აი მე რო ვიჩხუბეთ. ო, მე რო. აა, გამახსენდა. დარბაში სადღაც, ხო? უბი ატყდა მერე და მე დამასახელეს საუკეთესო მეკარე. ტყუბის მერე იმ ტურნირის. კი, კი. მახსოვს. ეს კიდე ესე უსახელოდ დაემშვიდა. დიდ ფეხბურთს ხო? იმ ჩემპიონატს ყოველთვის. მან მაგარი აიყო, იცი, ჩვენი გუნდიდან ვიღაცა წუწუნებდა თამაშის წინ, რომ იმათო ფეხბურთელები ყავ დამარაგებული. ხო და მეთქი ბიჭო საქართველოს ხო ქართველები არიან, ეხლა ქართველად ხოლაბარაგებიან. თუნდაც ფეხბურთელები იყოს, ვინ არის ესეთი რომ შეგვაშინა. და ანდრო შემოვედი მე. ხო და და დამშვიდა ჯანელიძე. მოკლედ ერთით-ერთი გვაწყობდა ჩვენ და დამთავრდა ერთით. საქართველოს გოლი მე გავიტანე. და გიორგი შენ ვინ გაკადრა გოლი? საკუთარ კარში ამა. ჯარიმა დაინიშნა და კედელი არ. რადიო? ჯარიმა ხوار და კედელი ხომ უნდა დადგეს. ერთი კუთხე რო დაფამდა, ესენი არ მოვიდნენ. და არჩა ორივე კუთხეც არიან. ერთი დავდექი და სხვა შემთხვევაში ყველა ბურთი ავი. ჭუბი მე იმიტო ატყდა რომ საც რატო ზეწოლა იყო თქვენგანო, მე თქვენგან არასაერთოდ დავტოვებ ამ ტურნირს. ატოვებ თორე ისა ესე ძალიან იყოს ისა ჩეულებრივი ქართული ბალა 8 წუთზე წავიდა სახში მე როგორც არა მსაჯი იყო ძალიან მოხუცი კაცი შეუძლოდ გახდა და წავიდა ისეთი მოხუცი კაცი იყო რომ
ხო არ დარბიან ზოგ ხა არან როცა მინი ფეხბურთია და მნიშვნელოვანი თამაშს არ არის არ დარბის რომ დადის ეს არც დადიოდა იდგა შუაში და თავსაც გაჭირვებით აღარ ხვალებით უყურებდა თამაში და მაქსაც ზე იყო ზეწოლა ხო და ზეწოლა მოატრიალე ზეწობა იქით და აკეთ რასაც უნდა და აქეთ გავიდა გოლი რაღაცა ვერ დაინახა და უსაყვედურა 70 წლით ახალგაზრდა. ეს უსაყვედურო ძირითადად ქართული ტრადიციული გინებით იყო. აი თამაში იყო. ერთი ეგ იყო და ერთი თასების თასი როა. ეგორია გასახსენებელი გიორგი. კარგი, ჰობი გაქვს რამე? რა? ანუ აგროვებ მარკებს ხო არა რაღაცებს? ურწმენ. ან მარკები რა თქმა უნდა. ურწმენ ნამდვილად ჯობი. ვიცი ჯობი, რუსმას მიაჭედებ რაღაცა ჩამოკიდებ და მარკა ჰა. მე ვაგროვებ ტელევიზიებს. აჰა, ქონია. და ლურსმებს და კიდევ მე ტელევიზიებს ხო? კი. არა მართლა არაფერს არ აგროვებ ესეც საერთოდ. არა. რამე შეგროვებაზე გაქვთ ხუმრობა? არა, არა. არა, არა. არა, ეს ხო ხო გვაგდა თქვი რამე. რამე შეგროვებაზე გაქვთ? პეპლებს, პეპლებს ვაგროვებ. რა გეტები ხოლმე. არა, მე რაღაც ვეძებთ, რომ რაღაც უცნაურობა არ არსებობს ადამიანი, რომელსაც რაღაცა ისეთი არ აქვს თავისი რა, და თქვა ძალიან პირადულ რაღაცებს არ მკითხულობთ, მაგრამ გააგრძელეთ ძებნა, გააგრძელეთ. რა არ არსებობს ესეთი, ხო? არა, ალბათ არსებობს. სიგარეტ ეწევი? კი. ოპა. ამ ეტაპზე დაიჭირა. დაიჭირა 15 ჯერ დავანებე წელს. წელს უკვე. აი, მაშინ შენ თუ მანქანა არ აქვს, ბევრი ისტორია გექნება ტაქსისტზე. რამე კურიოზი მოვა. არა, რამე ჭორები არის, იცი ტაქსისტები რას გიყვებიან ამ ბოლო დროს. რას ფიქრობს საკონსტიტუციო ცვლილებებზე? შენ რო გეკითხება რა. ხო, და ის ტაქსი რო არის, ცოტა დაბრული შუშებით, ხო იცი, ოპერატიული მანქანები როა და ტაქსისტი როა, რა ვიცი, ვიტა გეკითხება, ნუ აი. რას ფიქრობ, რა ძი? ამ ადამიანი ესე რო იყოს, აი ძალიან გარკვეული რო. ხო, და თან რო ჩდები და რაღაცას რთავს, რო არიცი რას რთავს. მუსიკას გამორთავს და რაღაცა. ხო, რაღაცას. გადახურდა ეს და მე კი არ ვიცი, ეგეთ ტაქსისტები გინახავს? ნახავს და მიგზავნებს. ძირითადად მან ტაქსით დადის. ახლა მესად ხდება. ანუ აი სახლიდან რო გამოხვალ და აი ახლო-მახლო რო დადის. შენ არ გიყურებს რა? ახლო-მახლო დგას და სიგარეტს ეწევა რა. ა სიგარეტს რო ეწევა ეგეთ ტაქსით, მე არ მინახავს ტაქსისტი, რომელიც სიგარეტს არ ეწევა. მე მინახავს, კი, არიან ეგეთებიც. ეხა რო ვიძახე ფეოვნები, იქნებ ისეთი გამოუშვათ, რომ არ ეწევა. და მოდიხარ ფეხით სამს. ძალიან უცნაურია ტაქსისტი სახეს უნდა შეხედა, როცა ტაქსი ჯდები და შეიძლება მოუწიო რო ეკითხები და გაკვირვებული გიყვი. ეს კითხვა პირველად დაუსვეს საერთოდ. ეხა ტაქსის რო საერთ უკან ჩაუჯდი, აი საზღვარგარეთ ხო არის წინ ჩაჯდო მან ისე. უკან თუ ჩაუი, აუ ისე შემოგხედავს. მე სულ უკან ჯდები. შენ წინ ვერ ეტევი და იმ. უკან შეაჯდები შეწმედი. ბათუმში თბილისურ ტაქსებზე გამახსენა. ყველა ტაქსი ყარს თბილისში. სიგარეტის სუნი დგას საშინელ და ისიც ეწევა და ერთხელ გაჩერდა მანქანა და არ არის სუნი, პირიქით გაისონია. და ვაუ, ესე კეთი განწყობილი ველონები ტაქსიცო. რა кайა რო არ ეწევე. არა, როგორ არ ეწევე? აბა სუნი რატო არის? გუშინ ჩამომევიდა. მოდი გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე, ჩვენი გადაცემის შემდეგი ნაწილი, ალბათ იცი, არის კითხვა-პასუხი დარბაზთან. დარბაზიდან შეგიძლიათ დასვათ ნებისმიერი შეკითხვა, ჩვენ შეგიძლიათ დასვათ უახოსთან, ნებისმიერ ჩვენთანგანთან, ან უბრალოდ ზოგადად შეკითხვა და ჩვენ შევეცდებით, რომ გიპასუხოთ ამ შეკითხვას. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენი გადაცემა ძალიან ხშირად იხურება რაღაც მოულოდნელად და ხშირად რა ასე რომ და შეიძლება ესეც ერთ-ერთი უკანასკნელია და თუ შეიძლება მაყურებას მიმართოთ დაემშვიდობოთ. რა იცი რა ხდება მაინც მე მეუბნება თუ თქვენ ეს არა მართლა ვიკითხე იმედია თქვენ ჩვენთან არის არა ერთდროულად უბრალოდ იგივე გასაგებია ეს ჩვენი გადაცემა ხშირად კი არის ხურება კვირაში ერთხელ გა ჩემის დიდი მადლობა შეკითხვისთვის. შემდეგი შეკითხვა?
მოგესალმებით. გამარჯობა. ბატონო ვახოსთან მექნება შეკითხვა ესეთი. კი ბატონო. ბატონო ვახო, როგორ გააკეთებდით თქვენი ახალი გადაცემის ანონს მეგრულ ენაზე? მეგრული იცი? როგორ არა? აუ. ბებია ჩემს შეუყვარდი? ანონსი იწყება ესე, კაროჩე. ჭუმან 8 საათის გვიჯინით იმედის არხის და რაღაცა უნდა ბოლოში გვიყურეთ ხია ეთი გვიყურეთ როგორ არის გვიჯინით კი თავიდან იყო გვიჯინით ანუ შენ ზმნას მიჩეული ხარ ბოლოში და მეგრულში ხანდახან თავში მოდი ერთი ჩვენი გადაცემის ანონსიც გააკეთე მე ამოვჭრით და ვატრიალ კაცების შოუ ყოველ შაბათს კაცების შოუ 23 საათსა და 00 წუთს ირ საბატონს კოჩების შოუ იმედის ირ გვიჯინი ირ საბატონს არის ყოველ შაბათს ირ საბატონს რაღაც ფრანგულად არის არა ესპანურად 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 უფრო ირ საბატო ხო საბატო შენ ფრანგული იცი არა უფრო ორი სერიალის რეკლამა ეგონა ირ საბატონ ძალიან მაგარია შემდეგი შეკითხვა გამარჯობა წარმოვიდგინეთ რომ ხართ პიცუნდაზე 99 წელს ახლობლის პანაშვიძე ადი ხართ 4-ვე თუნდაც 5-ვე გაცვიათ სიტუაციის და შესაბამისად აბსოლუტურად კარგად ვისაუბროთ ერთი პატარა გამონაკლისია ხართ ტრუსები ეგრეთ წოდებული სპორტული დინამოს ფორმა ეგ განსხვავება რომ გაცვიათ ესეთი ტრუსები ფერი თქვენ თონა ნუ სხვადასხვა ფერების და ხალხი რა თქმა უნდა ყურადღების ქვეშ მოიქეცით და ხალხი დაიბნა და თქვენგან ელის რაღაცა პასუხს და როგორ გაიმართლებთ თავს რომ რატო ხართ რომელი წელია 99-ში 99-ში და 7 წლის ვიყავი მე ისედაც მასენესო ასე რომ ამამიგეთ სპატაზაცმელი არც ხო ჯანელი წესი არ გაუკვირდებათ იმიტომ რომ მეკარეებს შარვალი ეცვათ ეს კარში დგას ეს 7 ის იყო მე ვიყავი 9-ის ამ წელი არ ვიყავი დათო აბა შენიც ორ მაგაც უნდომარეობაშია ჯეთი 23 წლის კაცი ტრუსი მე პანაშინით ამდენი ბავშვი მოდით ბავშვებო მოდით იქიდან უნდა გამოხვიდე ხვალ ისევ სამზე ვარ შემდეგი შეკითხვა ბატონო ახო თქვენთან მაქვს ერთი შეკითხვა ვის მიიწვევდით წამყვანებიდან და ტრუსიკებზე ილაპარაკდებდით თუ სხვათება ამ სხვათებაზე კიდე ტრუსიკა რატო არ მიკვირს თქვენგან ეგ შეკითხვა აქედან ვის მიიწვევდი დათო მიწვეულია დათო მიწვეულია სხვათაშორის პარლამენტის გადატანაზე თუ იქნა ვინმე თუ დაგჭირდება ვინც იტყვის რომ არ გადაიტანა თუ ისედან რომ მე მოვალ და ნებისმიერი ფორმით ვიტყვი რომლითაც შემომთავაზე ეს მოვა და ფეხისაცაა არა არა ქუთაისელია ზუსტად ქუთაისელია ხო მაგრამ ეგ არის ერთადერთი მიზეზი არა ამისთვის კი ამდენსაც გინდა იმდენს მაგალითად ამის კორპუსიდან კარგი ხედია ცუდი მიზეზია ეხლა კუთხე პარლამენტზე გადაიტანე მდგმურების ადღაიშაოს. მეორე. ამის პატარა ჯიხური ამუშავდა. მესამე. მესამე. იმ შენობაში მე რა გააკეთონ? უპასუხოთ იმ განარჩენი იხილეთ ახოს ანაიას გადაცემა. შემდეგი შეკითხვა? გამარჯობა. გამარჯობა. სავარაუდოდ მალე საქართველოსთან გავიტანთ ღვინოს და მინერალურ წყალს. აჰა. კიდე რისი გატანა შეგვიძლია რუსეთში ექსპორტზე? გავიტანში თქვენ თავშაც მოიაზრეთ. არა. ჩვენ თავს არ არაფერი არ გვაქვს აქედან. არა, ხო, რა შეკ ანუ მე მგონი რაღაც მოლაპარაკება შედგა და ღვინის და მინერალურ წყლის გატანაზე უკვე დაგვთეს ნება. კი, კაცობას გავიტანთ კიდე. თუ ჭირდება იქვენს. კიდევ თუ ჭირდება ვინმე. თავ ქალობას თუ ჭირდება. ჯერ კიდევ თუ შემორჩა ეს ტრადიცია? ჩაგვანაცვლეს ბიჭო, ჩაგვა. გვაქვს შეკითხვა? დისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა მოიგო ფეხბურთში. და არსებობს მოსაზრება, რომ ეს თამაში გაიყიდა და ვინ იყიდა და რა ფასად?
ვინი ყიდი და ეხა ერთი მომდის თავში მარტო. რამდენად არ ვიცი ეხა ჩვენი თავში. აუ ალბანეთის ეკონომიკას რა დარხეული. ერ ანუ მინდორზე იყო თამაში ნახე? არა მინდორი არ მინდას იყო მწვანე მარტო. აი ეგ იყო ბოსტანი. მოიგეს ადამიანებმა და მე მგონი რომ მიულოცოთ არ იქნება ცუდი, იმიტომ რომ ახლა ამერიკანები ურებულები არ ვარ. ეგ ვის გაახსენდა. ეს ერთი და სხვა მრავალი, სხვა 51. გვაქვს შეკითხვა? შემდეგი შეკითხვა? გამარჯობა. გაგიმარჯოს. დიდი ბოდიში ძალიან რომ არ მიჭირდეს თქვენთან არ მოვიდოდი, მაგრამ თუ შეგიძლიათ რომ თვის ბოლომდე ფული მასესხოთ და რამდენი შეგიძლიათ რომ მასესხოთ? რამდენი ჭირდებათ? 1000 დაახლოებით. თეთრი? ნუ რაც მეტი უნდა. დრაჰმა. თამაში გვაქვს ახალი ნახი. ეხლა ვარ ძალიან გაჭირდება. იქნება ალბანეთის საელჩოს მიმართოთ. დაგეხმარებია. ან რაღაც ისეთ ბაცი რა ეხლა მართლა არა. ან როგორი პასუხი ეცი? გოგონა დამენახე. მე ძალიან ცუდია 1000 ფერი. ისეთ მაგარი პასუხი. გადი აქედან. მე მგონი მართლა უჭირს ამ ადამიანს როგორ გვიყურებს ახლა. არსებობს უამრავი ბანკი, რომელიც გამოგატანთ ფულს რაღაც პირობებზე. იმათი პირობები ნამდვილად აჯობებს. ცხრამდე მოითმინე და გაიჭი. გვაქვს კიდევ შეკითხვა? გამარჯობა. გამარჯობა. მაქს ესეთი კითხვა რა, ძალიან მინდა ცოლის მოყვანა. 1000 ლარი გა. აიტერესებს თუ გამიკეთებთ რამე რეკლამას რომ დამეხმაროთ. ბოდიში ვეღარ იმის ცოლის მოყვანის მეერე ვეღარ გავიგე. რეკლამას თუ გამიკეთებთ რამეს რომ დამეხმაროთ ანუ ღირცეული მანდილოსნის მოძებნა. მოდი, მოდი, მოდი. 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 მოდი და მიკროფონი წამოიღე. მოდი, მოდი. და გამარჯობა. და დაგვიდექი. გამარჯობა. ხო, მე მგონი აქ რო დადგეჯობია რომ მეგულად გავაკეთოთ განცხადება თუ გარკვეულ. სახელი მოიწვი, გავიწვი რა გამი, ჯერ რეკლამას უკეთებთ, არ ვიცით რას უკეთებთ რეკლამას, არ გამომ. ნიკა. ნიკა. ნიკა, როგორი ხარ? ანთიძე. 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 ნიკა. სადოვი ანთიძე ხარ? ხევი? აჰა, კარგი. რა შეგიძლია? უკრავ მღერი? არა. სწავლობ? სად? კოლეჯში. რა რა სპეციალობაზე? ვებ ტექნოლოგია, კომპიუტერი, საიტები საწყობი. ოო. ეხლა რეკლამა იწყება როგორ? გაგი ფუჭდათ კომპიუტერს. და რა მაინტერესებს? კონკრეტული გოგოს მოყვანა გინდა ცოტა თუ ზოგადად ძოლის მოყვანა? ზოგადად. ა, გაგი ფუჭდათ კომპიუტერი და არ ყავთ ხმარი. რამე მოთხოვნები გაქვს პარამეტრები, ნუ გარდა იმისა რომ ლამაზი უნდა იყოს, თუ არც ეგ არ არის პრობლემა. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა სასურველი. იყოს სასურველი მიუზიკველი. კარეგნების? კი. და განათლებულიც ალბათ. თუ ისეთი რომ ცოლის ამზარეულოში ვიცი. კომპიუტერი უნდა კონდეს თუ შენ უზრუნველ. მე უზრუნველ. ქალიშვილი უნდა იყოს თუ ზოგადად? ზოგადად. ზოგადად. ზოგადად და მე ეს დააპროგრამე. მე რა დააყენებს მინდო? ეხა მე მგონი გაიღიმე და შენ მეტი არაფერი არ. მოგლე არაჩაულებრივი ახალ გაგიდა. ჩარეთ, დიდი მადლობა. გაიხარა. კონტექსტი დაბადიჟება არ დაგავიჭდე. გვაქვს შეკითხვა. ხო, შეკითხვებზე გადავიდეთ, თხოვნები გასაგებია ეხა დღეს ამოვწურეთ უკვე. 1000 ლარი დავეხმარეთ, ცოლი მოვაყვანინეთ ადამიანს. დღეს დრესკოდზე რა ლაპარაკობთ? შემოსვლის დროს ჯანელიძე მოვიდა, ბატონი გიორგი ჯანელიძე უკასრავად სპორტულებით. და რატო გამოიცვა აქ? ანუ ეს არის დრეს კოდი. ეს თქვენ აღწერეთ ახლა პროცესს.
მე მგონი ამ ადამიანსაც დავეხმარებ. სხვათა შორის. ეგრე მე პალტოთი მოვედი და პალტოთი ხوار დაუჯდებოდი. ო, იმ კონსტიტუციაში, რომელიც გვინდა რომ თქვენ ციცოდეთ, წერია რომ ადამიანს აქვს გამოცვლის უფლება. შეკითხვები გვაქვს კიდე? მე მგონი ამით შეკითხების ნაწილი ამოვწურეთ. ყოველ ნაწილი არის ჩვენი გადაცემის, რომ რა გვასწავლა დღევანდელმა გადაცემამ, დავიწყოთ გიორგით. მე მასწავლა რომ დათო ლაბაძე იმის გარეშეც საყვარელი ყოფილა. რაღაცა რო ქონდა ჩამოკიდებული ბეჯი. მე მასწავლა ის რომ ამ გადაცემის მერე ყოველ გადაცემში დათო ლაბაძე უფრო და უფრო საყვარელი გახდება. იმედია. შენ რა გასწავლა? მე იმ ახალგაზრდა მასწავლა რა არის დრესკოდი. ადამიან მეორე უფრო. დათო შენ? მე ამ გადაცემამ გული მომიკლა. და გადამაწყვეტინა. აი. შეიძლება. მოკლა იგი. კარგი, დათო, თუ გინდა, მოდი. მოდი, დათო, მოდი. დამადე, მე ამ გადაცემამ მასწავლა, რომ მეგობარს უნდა მოეპყრო. პრინციპში დღევანდელი გადაცემა ეს იყო, სულ და გემშვიდობები ყოველ შაბათს უყურეთ 11 საათზე კაცების შოუს. Thank you.